sa vtorom do tými centristky a lišovať, lebo moc dobili. Centri sme dali, bol do druhých autora. Centri! Dali sú vlád! Kde sa sme tu, na kone bol? Dedim abla da koymuş olmuş biz de. Tamam kardeş. Kardeş olası dedi. Tamam çok var. Nasıl kadar kan? Yorumda bu bir dedi de tabii sen bilir tamam. Ჩვენ ამ სისტემის ფარგლებში ახალწეულებს ვთავაზობთ იგივე მომზადების კურს, როგორცაც გადის პროფესიული ჯარისკაცი. ჩვენ ვთავაზობთ უკეთეს სოციალურ პირობებს და ვთავაზობთ მათ შორის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს ინტეგრაციის უკეთეს საშუალებებს. ასე რომ ჩვენ ყველანაირ პირობებს შევქმნით იმ სტანდარტების უზრუნველყოფისთვის, რა სტანდარტებიც ახალწეულთა მომზადებას და ღირსეულ სამსახურს შეესაბამება. მინისტრი ეწვია დღეს ბაზას და გაეცნო ახალწეულების პირობებს, ყოფაცხოვრების პირობებს, გაეცნო ასევე ინფრასტრუქტურას, გამოწვევებს, ინფრასტრუქტურულ გამოწვევებს, ვესაუბრეთ ხელმძღვანელობას, ყველა შენიშვნა, ყველა პრობლემა, რომელიც წამოიჭრა ამ ეტაპზე გადაჭრილი იქნება უახლოეს მომავალში. მოტივაცია არის მაღალი, თითეული მათგანი აცნობიერებს თუ რატო არის შერეულ ძალებში და მოხარულებული არიან, რომ თავის წვლილს იღებენ თავის სამშობლოს უსაფრთხოების საქმეში. მომზადებას ქვია ახალწეულთა საბრძოლო მომზადება, მოიცავს სამთვიან პერიოდს და არაფერით არ განსხვავდება იმ მომზადებისაგან, რომელსაც გადიან საკონტაქტო სამხედრო მოსამსახურეები საწყის საბრძოლო მომზადების კურსის პერიოდში. ძირითადად განახლებულია სამწყობრო მომზადება, სამწყობრო მომზადებაში შევიდა განახლებული ელემენტები, დანარჩენი, რაც არის ტაქტიკური მომზადება, საცეცხლე მომზადება, ფიზიკური მომზადება და სხვა სამწყობრო წესდებები, ყველაფერი არის თითქმის ერთი ერთში გადატანილი და აღჭურვილობაც, ფორმაჩაცმულობაც და ყველა ის პირობა, რომელიც ჰქონდათ საკონტაქტო სამსახურის ახალწეულებს, აბსოლუტურად იგივე ექნებათ ამ ახალწეულებსაც.